მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ დღეს ტრადიციული სარენიგო დღე გვაქვს, როდესაც ახლებისათვის ვატარებთ მარტივ ნაბიჯებს, ვასწავლით, როგორ შეიძლება ბიზნესის კეთება ბიზნეს პლატფორმიდან Skyward Community-ში. დღეს ჩვენ გავივლით, რა თქმა უნდა, ახლებისათვის მოპატიჟების თემას, ასევე გავივლით, როგორ უნდა ვისაუბროთ კლიენტთან, როგორ უნდა დავასრულოთ მოლაპარაკება და ასე შემდეგ. ნაბიჯ-ნაბიჯ გავაკეთებთ აი ამას, ხო? ახლებისათვის. ესე იგი. პირველი, რაზედაც მე მინდა ვისაუბრო, ეს ის არის, რომ ქსელურ მარკეტინგს ძალიან გავს ჩვენი კომპანიის მუშაობის პრინციპი. დღეს სხვათაშორის დაუწიე რა. დღეს სხვათაშორის იყო ტრენინგი ფრანცისეკ სოლარის და ირინა ვოლკოვას. არა, სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით ისეთი იყო ეს ტრენინგი, ქართულანაზე ჩატარდა. ძალიან საინტერესო იყო და მე მაინც გაუსმევ ხას, რომ მეთოდი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ Skyward Community-ში, ძალიან გავს ქსელურ მარკეტინგს, მაგრამ ეს არის სახალხო დაფინანსების კრაუდ ინვესტინგის მეთოდი, რომელიც არის აპრობირებული, მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრი კომპანია იყენებს ამ მეთოდს, ძალიან წარმატებულად მუშაობს და ამ მეთოდზე მინდა ახლა ვილაპარაკო. რა არის ეს მეთოდი? თუ კი ადამიანი გადაწყვეტილებას ღებულობს, რომ კონდეს მაგალითად შემოსავალი კონკრეტულად ამ პლატფორმიდან, ერთი მიზანი ის არის, რომ თქვა თვითონ გადაიხადოს თავისი განმათება ამ შემოსავლით, მეორე უბრალოდ უნდა მუშაობა და ბიზნესის წარმოება ამ საქმით, მესამე შეიძლება იყოს, რომ მხოლოდ შემოსავლები უნდა და ან უფრო მეტი აქციების ყიდვა უნდა, არსებობს ძალიან ბევრი მიზანი ბევრისთვის, რომლის გამოც უნდათ, რომ შემოსავალი ჰქონდეთ კონკრეტულად Skyward Community-ს პლატფორმიდან. ბიზნეს პლატფორმა არის ძალიან მომგებიანი, არის შემოსავლიანი და მარკეტინგული გეგმაც არის ძალიან საინტერესო, თუნდაც რომ ვთქვათ, მოზიდული ინვესტიციის გადახდილი თანხიდან ყოველი 15%, ყოველი გადახდილი თანხიდან 15% არის საშუალო პროცენტი, რომელიც დაწესებულია 2014 წლიდან. არაჩვეულებრივად მუშაობს ეს მექანიზმი და 2014 წლიდან დღემდე არასოდეს არ ყოფილა, რომ კომპანიას რაიმე კუთხით, რაიმე მიზეზით არ ქონოდა ეს დარიცხვები. წლების განმავლობაში უკვე ამდენი წელი გავიდა, ყველა პარტნიორი, რომელიც მუშაობს ამ ბიზნეს პლატფორმაზე ამ მეთოდით, ყველას ერიცხება, მეგობრებო, ყველას ერიცხება თანხა და ყველა არის კმაყოფილი, თუ კი გადაწყვეტილება მიღებული გაქვთ. ესე იგი, რა მეთოდით შეიძლება ჩვენ შემოგვივიდეს ჩვენი გასამსჯელო, როდესაც ჩვენ მუშაობთ ამ პლატფორმაზე? ეს არის ორი მექანიზმი. ერთი არის პირადი რეგისტრაცია, პირადი მოზიდული ინვესტიციის 15%, და თქვენ ხედავთ აი აქ მარჯვნივ, ესე მზის ფორმას ავით რომ არის, ხო? სწორად თუ ასწავლი ადამიანს და სწორად გააკეთებინებ და ასეთ ადამიანებს, რომელსაც უნდათ ინვესტირება, გააკეთებენ რეგისტრაციას თქვენი პირადი მოპატიჟებით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ მიიღებთ 15% პირადი რეგისტრაციიდან, აი ასეთი სახით, და მეორე, როდესაც შენ სწორად ასწავლი შენს ახალ პარტნიორს, როგორ ასწავლო სხვას. თავარი რაც არის ამ ინდუსტრიაში და კონკრეტულად ჩვენი პლატფორმაც იყენებს ამ ინდუსტრიას, ქსელური მარკეტინგის ინდუსტრიას, ეს ის არის, რომ სწორად ვასწავლოთ ჩვენ ახალმოსულ ადამიანს, თუმცა აუცილებლად უნდა გავარკვიოთ მისი მიზნები რა არის ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით და მხოლოდ ამ შემთხვევაში ვასწავლოთ მას მუშაობა ბიზნეს კუთხით. თუ ადამიანი მხოლოდ ინვესტორია, მხოლოდ თავისის შეუკვეთა პაკეტი კმაყოფილია ამითიც, ჩვენ არავითარ შემთხვევაში მას ზედმეტად არ უკეთებთ მოტივაციას, რომ აუცილებლად იმუშაოს და თანხები გამოიმუშაოს, იმიტომ რომ ხანდახან არიან ინვესტორები, რომელსაც საერთოდ არ აქვს ინტერესი და არც მოსწონს ეს მეთოდი, როდესაც ეუბნები, რომ აუცილებლად ვიღაცას უთხარი, რომ შენ ეს აქციები იყიდე და შენ აქედან 15% დაგერიცხება. რატომ? იმიტომ რომ საინვესტიციო ფონდები და ინვესტიციები ზოგადად ცხოვრებაში, როდესაც ადამიანები აკეთებენ, ზოგიერთისთვის გასაიდუმლოებულია, ზოგს არ უნდა რომ ეს გააჟღროს და ვინმე მიცოდეს, ამიტომ ამის აფიშირება ძალიან ბევრი არ აკეთებს და ძალიან კარგად გზურბენ თავს. ასე რომ აი ეს ორი მეთოდი, ესე იგი პირადი რეგისტრაციები, როდესაც ჩვენ პირად მოწვეულს
ვესაუბრებით, ვარეგისტრებთ ჩვენს პირად პირველ ხაზში, ასე ქვია, ხო? იქიდან 15% საკმაოდ სოლიდური თანხა არის და რაც უფრო მეტი იქნება ასეთი რეგისტრაცია, უფრო მეტი არის ეს 15% თითოეული გადარიცხვიდან და მეორე მეთოდი არის ვასწავლოთ ჩვენს ახალ პარტნიორს, როგორ ასწავლოს სხვას. აი ეს არის გარანტიები ბიზნესის, ეს არის უფრო მეტი ფული, ხო? სუპერ შემოსავალი. უკეთ ეს გავარკვიეთ. ახლებისათვის გავარკვიეთ, რას ნიშნავს ეს მეთოდი. ეხლა საინტერესოა გავაკეთოთ მეგობრებო აქცენტი რაზე. რა არის ეს მარტივი ნაბიჯები, როდესაც ჩვენს ახალ პარტნიორს ვასწავლით, მათ შემოსავალი უჩნდებათ და რა არის ის მარტივი ნაბიჯი, რომელსაც ისინი აკეთებენ, რასაც ჩვენ ვასწავლეთ, რასაც ჩვენ მარტივად ვაკეთებთ, ნამდვილად რთული არაფერი არ არის, უბრალოდ ახლებს აქვთ ხოლმე პრობლემა იმაში, რომ ახალია ეს თემა მათთვის და ახალია ეს თემა მათთვის და შეიძლება რაღაცა ამ კუთხითაც რაღაც დისკომფორტს ზნობენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხოდა ამ ხოლო და ეს მომენტია, მაგრამ როდესაც ჩვენ კარგად აუხსნით, მარტივად ვაჩვენებთ და რა თქმა უნდა ეს არ იქნება გართულებული ფორმით, მისთვის არ იქნება რთული ამის გაკეთება. აი ნახეთ რა არის, რას ნიშნავს მარტივი ნაბიჯები, როდესაც ადამიანს უხსნით ჩვენ როგორ უნდა გააკეთოს კონკრეტულად აი ეს ნაბიჯები. რა არის ეს მარტივი ნაბიჯი? პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება. პირველი ნაბიჯი დაპატიჟება ნიშნავს, რა მეთოდი უნდა გამოიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენ ადამიანებს გავაგებინოთ, სად ვართ ჩვენ? ან სად ვართ ჩვენ, ან მაგალითად რატომ მომწონს ეს კომპანია, რატომ გავაკეთე ინვესტიცია, რამდენი გავაკეთე ინვესტიცია და ზოგადად რა მომავალს ხედავ ამ პროექტში. ყველაფერი რაც მე მომწონს, ყველაფერი რაც მე გავაკეთე, იმის ახსნა და ასე თქვა თხრობა სხვა ადამიანზე. აი თუ ასე შევხედავთ, მოკლედ ძალიან მარტივია, ხო? ისედაც ვაკეთებთ ამას. თუ ჩვენ რაიმე ახალ ნაბიჯებს გავცხოვრებაში, ისედაც და ასედაც ჩვენს ახლობლებს და მეგობრებს ამის შესახებ ვაგებინებთ. ოჯახის წევრებს ვაგებინებთ, ახლობლებს ვაგებინებთ, ვეუბნებთ. Ну, არის ხოლმე რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც აბსოლუტურად დაფარულია ეს თემა. ბევრს აქვს ეს მომენტი, რომ არ უნდა სხვას გააგებინოს, მაგრამ არის დიდი პროცენტი, რომელიც ამას აკეთებს ზოგი შეგნებულად. ზოგიც უნებლიეთ, ასე ვთქვათ, ხო? მაინც მოსწონს თავისი ნაბიჯი და ამის შესახებ საუბრობს. პირველი ნაბიჯი დაპატიჟების არის ესეთი მეთოდი, ბუნებრივად რაც გამოგდის, იმას აკეთებ. მეორე, თუ შენ გინდა ოფიციალურად იმუშაო ამ პლატფორმაზე, ბიზნეს პლატფორმაზე და კონდეს მეტი შემოსავალი, სწავლობ დაპატიჟების ტექსტს მაგალითად, ხო? რაღაც სკრიპტებს სწავლობ, იღებ რამდენიმე ადამიანს შენი სანაცნობოსიდან, იღებ ტელეფონს და უკავშირდები და ეპატეშებით. თუმცა თუ ამ ადამიანთან მაგალითად დიდი ხანი კავშირი არ ქონია და კომუნიკაცია არ ქონია, შეუძლებელია უცებ დაურეკვა. ამ ორმა წელმა პანდემიამ ძალიან ბევრი ადამიანი, ასე ვთქვათ, დააშორა ერთმანეთს ამ კუთხით და ზოგადად ეს შუალედი ყველასთან არსებობს, ხო? თუ ეს შუალედი არსებობს, მაშინ აუცილებლად მასთან საჭიროა მოვიკითხოთ, დავათბოთ ეს ურთიერთობა და შემდეგ დავპატიჟოთ, როგორც კარგი კომფორტული მომენტი გვექნება. თუმცა აი უბრალოდ მარტივი დაპატიჟება რომ აიღოთ, გავაკეთეთ თქვა სია ამ სიიდან, ამოვიღეთ რამდენიმე ადამიანი და თვითონთან რა დამოკიდებულებას გაგვაჩნია, იმ დამოკიდებულებს შეიძლება დავრაკოთ. ზუსტად იგივე ტექსტით, რომ მე დაინტერესებული ვარ, რომ მე მოხიბლული ვარ, რომ მე მომეწონა და გავაკეთე ყველაფერი, რაც თქვენ გააკეთეთ. შეიძლება ეს ორ წინადადებაში უთხრათ, და ამ ორი წინადადები დაინტერესოთ. მინდა გაჩვენო, მინდა მოდი შევხვდე და აგიხსნი და საერთოდ მასალაც არსებობს, მაგრამ მე მინდა რომ მე თვითონ მოგიყვე რა არის, რა პლატფორმაა, რა ინოვაციური ტექნოლოგიებია და რატომ არის მომგებიანი და სარგებლიანი ამ ტექნოლოგიებში შესვლა კომპანიაში, ხო? მე ხო საინტერესოა, ფაქტიურად გამოდის, რომ ამ ტექნოლოგიებში, როდესაც ადამიანი აკეთებს ინვესტიციას,
ეს სოფლიო დონის პროექტი, იცი თქვენ კარგად, წლებით ნამუშევარი და დღეს როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ მე ინვესტიცია გავაკეთე ისეთ ტექნოლოგიებში, რომელიც არის მხოლოდ დუბაიში და მხოლოდ ბელორუსიის ეკოტექნოპარკში, და შენ ხედავ რეალურად მომავალს, რომ ხვალდაზედ ამ ტექნოლოგიებს პერსპექტივა აქვს, ხო? რეალურად ძალიან ბევრშიც გასაკვირი იქნება. შენ გვიძლია შევარჩიოთ კატეგორია ადამიანებსა, რომელსაც ეს მოდეს შეიძლება ეს თემა, თუ იმიტომ რომ შეიძლება აქ შეცდომას დაუშვათ, იმიტომ რომ ამ კუთხით, ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ისე, რომ ჩვენ გათვლა გქონდეს ჭკვიან ადამიანებზე, ვინც ჩვენ მიგვაჩნია რომ არიან ჭკვიანები, მაგრამ აღმოჩნდება რომ ისინი საერთოდ არ მიიღებენ ამ თემას და ვინც გონია რომ ვერ გაიგებს, იმან მიიღოს. ამიტომ ჩვენ ისე ინტუიციურად შეგვიძლია რომ ეს თემა გავაჟღეროთ ადამიანებთან და შემდეგ უკვე მივხვდებით, ვისთან შეიძლება დაბადეჟების გაკეთება. Ну, მოკლედ, პირველი საკითხი ეს დაბადეჟების თემა, პირველი საკითხი არ არის არანაირად რთული, უბრალოდ ვარჩევთ სტრატეგიულ ადამიანს ჩვენთვის, ვინც არის მნიშვნელოვანი ადამიანს, ვინც მიგვაშინა ან მეგობარს, ან ჩვენ ვინც გვინდა რომ ჩვენს გვერდით იყოს. ყოველ შემთხვევაში არ უნდა შევიზღუდოთ რაოდენობაში და არ უნდა შევიზღუდოთ იმ სიაში, რომელიც სიაც შეიძლება ჩვენ წინ გვედოს, ხო? არანაირად არ უნდა შევიზღუდოთ. ამიტომ თუ კი ჩვენ ახლა გადავალთ მეორე ნაბიჯზე, რას ნიშნავს მეორე ნაბიჯი? მეორე ნაბიჯი ნიშნავს, რომ უკვე შეგვიძლია ამ ადამიანებთან, რახან უკვე შეთანხმებულები ვართ, უკვე შეგვიძლია ამ ადამიანებთან რა გავაკეთოთ. მივცეთ მასალები ვიდეო მასალის სახით. მივცეთ მაგალითად მასალა ერთი პირველი ინფორმაციული სახით, ჩვენი პრეზენტაცია პირადი საკუთარი რო ვილაპარაკოთ. მეორე, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ვიდეო მასალა, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ლენდინგი სპეციალური ბმული და ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ნებისმიერი ის ვიდეო, რომელიც შეიძლება YouTube-ის არხზე იყოს. ასევე ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ვებინარი. მე მაგალითად პირადად ვებინარის შეთავაზება ვებინარზე დასწრების პირდაპირ ეთერში იმ შემთხვევაში მომწონს, თუ ჩემგან მაინც მინიმუმ ადამიანს ინფორმაცია აქვს, იმიტომ რომ ხანდახან პირდაპირ ვებინარებზე არის საკითხები, რომელიც მათ არ ესმით. ამიტომ ვაკეთებ ხოლმე მოკლე მონახაზს. ამ მონახაზის მე დგება დღე, როდესაც არის ვებინარი, იმიტომ ეს არის ორ კვირაში ერთხელ მაინც არის ეს ვებინარი და ორ კვირაში ერთხელ უკვე უწევს მაგალითად ჩემს ახლობელს თუ ნაცნობს ამ პრეზენტაციაზე დასწრება. ან ალექსეი სუხადოვის პრეზენტაცია იქნება, ან ვლადიმერ მასლოვის პრეზენტაცია იქნება. აი დღეს მაგალითად ტრენინგი ჩატარდა, მაგრამ ეს არის უფრო პარტნიორებისათვის, ხო? და პარტნიორებმა მოიშიმნეს ქართულად აი ეს უნიკალური ტრენინგი, რომელიც ფრანცისკო სოლარმა და ირინა ვოლკოვამ ჩაატარეს, ხო? ამიტომ აქ არის ჩვენი არჩევანი რა ეტაპზე როგორ გადავიყვან ჩემ ნაცნობს. თავარია რომ 4 ნაბიჯი უნდა ჩავეტიო. ეს არ უნდა იყოს გაწერილი დროში, ეს არ უნდა იყოს 2-3 თვის შუალედებით არავითარ შემთხვევაში, და აი ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახავთ როგორ სწრაფად შეიძლება აი ამ მექანიზმით მუშაობა ჩვენს ბიზნეს პლატფორმაზე, ხო? ესე იგი, ვარჩევთ რას? ვირჩევთ პირად პრეზენტაციას, შემდეგ შეიძლება ეს ეტაპობრივად გავაკეთოთ, შემდეგ მასალას ვაძლევთ, ჩვენ უყვებით, შემდეგ მასალას ვაძლევთ, შემდეგ ვებადიჟებით სადღაც ერთი კვირის, ორი კვირის განმავლობაში ახალ ვებინარზე პირდაპირ ჩართვაში, შემდეგ შეგვიძლია თვეში ერთხელ დავუპატიჟოთ ბრიფინგზე კითხვა-პასუხის რეჟიმში ქართულ ვერსიაზე და პრეზენტაციაზე, ვაჩვენოთ ქართველები როგორ მუშაობთ, დავნიშნოთ პრეზენტაცია და დავგეგმოთ სპეციალურად წინასწარ, და აი ამ 4, ასე ვთქვათ, გავლილი პრეზენტაციების ფონზე უკვე ნიადაგზე შეგვიძლია გავნიშნოთ უკვე მესამე შეხვედრა. მესამე შეხვედრა რას ნიშნავს? მესამე შეხვედრა ნიშნავს, მესამე შეხვედრა ნიშნავს, რომ ამ ადამიანს ინფორმაცია მიღებული აქვს და მას დაჭირდება ორიენტაცია გააკეთოს, რა არის მის ინტერესებში. ამიტომ ჩვენ ამაშინა მივეხმაროთ, რატო ხდებით ჩვენ ასეთ მეგობარს, ასეთ დაბადებულს, თუმცა იმიტომ ხდებით, რომ
მივახვედროთ რა შეიძლება მოუტანოს ამ პროექტმა მას, მივახვედროთ რა არის ეს ინვესტიციები, კიდე უფრო სიღრმისეულად და დაწვრილებით აუხსნათ. ესე იგი, ფაქტურად მოლაპარაკების შედეგი დგება მესამე ნაბიჯზე რეალურად, იმიტომ რომ მეოთხე არის უკვე ტექნიკური ნაწილი, როგორ დავრეგისტრდეთ, როგორ გადავრიცხოთ ფული, როგორ მივეხმაროთ მას ამ ფინანსურ საკითხებში და როგორ ავარჩიოთ პაკეტი, რომელია მისთვის მომგებიანი. ძირითადი მუშაობა მიდის მესამე ნაბიჯზე. თუ ადამიანი არ არის მზად ყოველი აი დაპატიჟებისა და ინფორმაციის მისვლის შემდეგ, რომ კიდე ერთხელ მოგისმინოს, ესე იგი აი აქ უკვე საჭიროა განვიხილოთ საკითხი, რამდენად სწორედ ჩავატარეთ მეორე ნაბიჯში, რამდენად სწორედ გავიარეთ მეორე ნაბიჯში. ეს აღნიშნულოვანია, ხო? ძალიან კარგი. ესე იგი, გადავიდეთ მოდით შემდეგ საკითხზე. რას აკეთებს სპონსორი, როდესაც მას ყავს უკვე ახალი რეგისტრირებული პარტნიორი, რომელსაც უნდა მუშაობა? შეიძლება იყოს ისეთი, რომ არ უნდოდეს მუშაობა, მაგრამ ამ კითხვების და ამ საკითხების გავლის მერე გადაწყვეტილებაც მიმაღებინოთ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ახალ რეგისტრირებულ პარტნიორთან შეიძლება აი ამ შვიდი ამოცანის ჩატარება. რა არის ეს შვიდი ამოცანა? შვიდი ამოცანა, მეგობრებო, არის განსაზღვროთ მიზნები ჩვენი პარტნიორის, ახალ პარტნიორზე ალაპარაკი. პარტნიორი, რომელიც დარეგისტრირდა, შეიძლება ინვესტიციაც არ აქვს შერ გაკეთებული, მაგრამ ჩვენ ამას მაინც ვაკეთებთ. გავარკვიოთ მიზნები ჩვენი ახალი პარტნიორის, გავაკეთოთ ისეთი სია მას, რომ მოსწონს და აწყობს იმ ადამიანებს, ვინ შეიძლება გაიგოს ამის შესახებ. მასთან ერთად დავგეგმოთ დრო, რამდენი დრო უნდა დაუთმოთ ჩვენ ამ საკითხებს. თუ თქვენთვის არის ეს პრიორიტეტული და 100% გინდა იყოს, შეიძლება მისთვის ეს საერთოდ არ იყოს, ან არ ესმოდეს რატომ უნდა დაუთმოს ამ საკითხებს 100% დრო. აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ მას ეს არ ესმოდეს. შემდეგ მასთან ერთად უნდა გავაკეთოთ მოწვევა შეხვედრაზე და მან უნდა იცოდეს ჩემი პრეზენტაცია. თუ ამ ადამიანმა იცის მე როგორ ვატარე პრეზენტაციას და ის არის კმაყოფილი ჩემი პრეზენტაციით, ის აუცილებლად აუცება დაიწყებს სტუმრის დაპატიჟებას, იმიტომ რომ ის კმაყოფილია თქვენით. ის თუ არის თქვენით კმაყოფილი, ესე იგი ამ შემთხვევაში ის სტუმრების მოყვანას დაიწყებს. პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამ ახალ პარტნიორს აქვს თავისი შეკითხვები, თავისი დამოკიდებულებები, თავისი მიზნები, თავისი საკითხები ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ჩვენ აუცილებლად უნდა ამ ადამიანს, აი იმ პირველად გაფორმებულ ადამიანს მივაქციოთ ყურადღება, გავცეთ მას ყველა კითხვაზე პასუხი და ხშირი, ასე ვთქვათ, კონტაქტები დავყოთ მასთან, ხშირი კომუნიკაცია დავგეგმოთ. რა თქმა უნდა, თუ ის არის უარზე და თვეში ერთხელ აკმაყოფილებს, ჩვენ ვერ დავაძალებთ, მაგრამ აქ არის ლაპარაკი ფაქტიურად სურვილი რო გამოთქვა პარტნიორმა, რომელსაც უნდა მუშაობა და იმასთან უკვე აი ამ შვიდ ამოცანას გეგმავთ, ხო? აი ესე უნდა გავიგოთ. შეთანხმებას ვაკეთებ, მიზნებს ვარკვევთ და აუცილებლად ხოლმე შემდეგ ვთავაზობთ ჩვენთან ურთიერთობას და ამ ამოცანების შესრულებას, ხო? რას ნიშნავს კონდეს მიზნების კაიმოთხოვნებთან დაკავშირებით? ეს ნიშნავს, რომ უნდა ზუსტად ვიცოდეთ, კონკრეტულად ვიცოდეთ და გასაგები უნდა იყოს ვინ, რა, სად, როდის და მერე რა იქნება, რისთვის და ვისთან. აი ამ კითხვებზე პასუხს უნდა სცემდეს ჩვენი პარტნიორი, რომ ჩვენ ვიცოდეთ მისი მიზნების შესახებ, რამდენად მას აინტერესებს ჩვენი საქმიანობა. მეორე მიზანი უნდა იყოს გაზომვადი. მიზანი, რომელიც მას აქვს დაგეგმილი ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს გაზომვადი და ეს მიზნები არ უნდა იყოს გადაჭარბებული უსაშუალოდ და არ უნდა იყოს არარეალური, ხო? მიზანი ასევე უნდა იყოს მიღწევადი, ის უნდა იყოს აქტუალური და შეთანხმებული უნდა იყოს ჩვენ მისიასთან, უნდა მოდიოდეს ჩვენ მისიასთან ახლოს და სადღაც სხვაგან სხვა პლანეტაზე არ უნდა იყოს და რა თქმა უნდა, ეს მიზანი უნდა იყოს დროში შეზღუდული. დროში შეზღუდული. ასევე ჩვენ ახალ პარტნიორთან უნდა გავაკეთოთ გეგმები 5-წლიანი მიზნებით, 1-წლიანი მიზნებით, 6-თვიანი მიზნებით, 1-თვიანი მიზნებით, ერთვიანი მიზნებით და ერთკვირიანი მიზნებით, ყოველდღიური მიზნებით.
ყოველდღიური მიზნებით. ბიზნესთან დაკავშირებით არის ძალიან სერიოზული სამუშაო ხოლმე, ამიტომ მასთან ერთად, ახალ პარტნიორთან ერთად აუცილებლად გეგმავთ როგორ და სადნა აღნიშნოთ ეს ჩვენი ჩანაწერები, ეს არის სპეციალური რვეული, რომელშიც ჩვენ გვიწერიათ ჩვენ თქვენი მიზნები, ესე იგი თქვენი ახალი პარტნიორის და მასაც ვასწავლეთ როგორ უნდა გააკეთოთ ჩანაწერები. აუცილებელია მისი ჩანიშვნა, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენს ახალ პარტნიორს, რა გაკეთდა ერთად მუშაობის პროცესში, ხო? ასევე მნიშვნელოვანია, როდესაც მიზნებს გეგმავთ ახალ პარტნიორთან ერთად, ყურადღება გაამახვილოთ მაგალითად სწავლებებზე, კვალიფიკაციებზე, წინსვლაზე, კარიერაზე და აღიარებაზე და ასე შემდეგ. მაგალითად, ერთი თვის განმავლობაში სწავლების შედეგად შეიძლება სპონსორთან სწავლების შედეგად შეიძლება 10 პირდაპირ გაყიდვა რომ გააკეთოს, ორ კვირაში გააკეთოს რანგი, ლიდერის რანგი, რომელიც რეალურად ძალიან მარტივი გასაკეთებელია, თუმცა თუ დაგეგმავს, კიდევ უფრო მარტივი ადამიანისთვის, ხო? შემდეგ სადღაც ერთ თვეში ისევ შეიძლება გავაკეთოთ ასეთივე სამუშაო და ეს ადამიანი გახდეს მასტერის კვალიფიკაციით, ხო, ოსტატობის დონეზე ავიდეს. იმიტომ რომ სამ ადამიანს მიეხმარა იგი გააკეთოს ლიდერობა, ხო? ეს არის მეგობრებო პოზიცია, როდესაც ადამიანს აინტერესებს კარიერა, წინსვლა, აღიარება და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იყოს ჩაწერილი და დაგეგმილი უნდა იყოს, როგორ უნდა შევქმნათ ჩვენ მასთან ერთად გუნდი, რომელთან ერთადაც აი ამ კარიერას და კვალიფიკაციებს გააკეთებს ჩვენი პარტნიორი. ძალიან საინტერესოა, როდესაც ადამიანი მუშაობს, შეიძლება ფინანსური მდგომარეობა კონდეს ძალიან კარგი, კმაყოფილი იყოს, მაგრამ მაინც დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება კონდეს. აი ეს დაუკმაყოფილებლობა ნიშნავს, რომ შენ ჭირდება რაღაცა კიდევ სხვა ფინანსების ციკით, ეს არის აღიარება, ეს არის კარიერა, ეს არის რეალიზაცია, სრული რეალიზაცია შენ პიროვნების, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? მინიმუმ 5-7 ადამიანია საჭირო იმისათვის, რომ პერსონალური ქსელი შექმნას ჩვენ ახალმა პარტნიორმა. ამიტომ ჩვენ ამ ქსელის შექმნაში უნდა დავეხმაროთ და პირველი რასაც ვაკეთებთ, ვასწავლით ნაცნობთა სიის გამოყენებას. როგორ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ნაცნობები? კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, რომ ისინი წარმატებულები იყვნენ ჩვენთან ერთად. სია უნდა შევადგინოთ, იქიდან უნდა მოარჩიოთ ჯგუფებად და უყოთ, იქიდან ამოარჩიოთ ესეთი ჯგუფი, რომელიც იმ ეტაპისთვის, იმ მომენტისთვის არის მზად და გამოვიყენოთ ყველა ბერკედი, როგორ შეიძლება მათთან მუშაობა, ხო? რა არის დასაწყისი თქვენი წარმატების? თქვენი წარმატების დასაწყისი არის შექმნათ საკონტაქტო ბაზა, გამოყოთ ადამიანები და ჯგუფები თქვენს სიაში, განახორციელოთ სატელეფონო ზარები და ასევე მივაციოთ ყურადღება საიტაში, შეიძლება კონტაქტების აღება რომელიც სფეროებიდან ჩვენი ცხოვრების, მაგალითად შეიძლება იყოს სპორტიდან, შეიძლება იყოს მეგობრებიდან, შეიძლება იყოს მშობლებიდან, ასევე შეიძლება იყოს ეს სია გაკეთებული სპორტზე რო დადიხარ და სოციალური ქსელებიდან. უკვე ძალიან დიდი არის სანაცნობო ბაზა, რომელსაც ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ. რეალურად იგივე ნაცნობები და მეგობრები ჩვენ, რომელიც ვთქვათ ფეისბუქსა და სოციალურ ქსელებში ყავს, ესენი რეალურად ინტერესდებიან ჩვენით, იმიტომ რომ არიან ჩვენ სამეგობრო წრეში და სოციალურ ქსელებში შეიძლება მუდმივადაც კი აკვირდება საზოგადოება თქვენს ახალ-ახალ ნაბიჯებს. ამიტომ ყურადღება მისაქცევია. თავარი არის ადამიანების რესურსების ბაზა, რომელიც ყველაზე ძვირად ფასობს და ეს ნამდვილად არის ყურადღება მისაქცევი. აქვე შეიძლება აღინიშნოს, რომ ოჯახის წევრებთან რომ წამოიწყოთ ეს საქმიანობა, შეიძლება ბევრად ეფექტური იყოს, ბევრად ეფექტური, ამიტომ ეცადეთ, რომ ოჯახის წევრები ჩართოთ ხოლმე ამ პროცესში და რა თქმა უნდა ამას ყველაფერს ჩვენს დავალების, ასე ვთქვათ, ყოველდღიური რეულებში ვინიშნავთ, ყოველდღიურ რეულებში. იმიტომ ჩვენ არ დაგვავიწყდეს რას გეგმავთ თითოეულ ადამიანთან. ეს თუ ყველაფერი თანმოსწორეთ ძალიან დავიღლებით. შემდეგ ამ დაღლის მერე აღარც ბიზნესი უნდა ადამიანს და აღარც არაფერი. ამიტომ ყველაფერს დაგვაქვს ჩვენ სამუშაო ყოველდღიურ ბლოკნოტებში, ხო?
და რას ნიშნავს მივიღო წარმატება, რა უნდა გავაკეთო ისეთი, რომ მე ნამდვილად მივახციო ჩემს მიზანს, რაც მე ჩაფიქრებული მაქვს, ხო? დავგეგმო დრო ჩემი მუშაობისთვის, ჩავატარო პირადი პრეზენტაციები აუცილებლად, გავაფორმო ახალი ადამიანები და დაუპატიჟო ისინის და კიდევ ახლების ვებინარებზე, ტრენინგებზე, პრეზენტაციებზე. არასოდეს არ მქონდა შეგრძნება, რომ ვიღაცა კარგად არ ატარებს პრეზენტაციას ან ტრენინგს, მთავარია თუ ვინმე ატარებს, იქ დაპატიჟოთ, ხო, ქართულ ენაზე ვთქვათ, ხო? უნდა მიაღწიოთ იმას, რომ გაიზარდოს ხალხის რაოდენობა ვებინარებზე. თუ ხალხის რაოდენობა ვებინარებზე მოიმატებს, ჩათვალოთ, რომ უკვე წარმატებული საქმე დაიწყეთ, ხო? უნდა მუშაობა ხალხთან, ესე მხოლოდ ერთჯერადად ასეთი ტრენინგის მოსმენით ეს მუშაობა არ არის. მესმის, რომ შეიძლება ბევრმა იცოდეს, მაგრამ აუცილებელია პრაქტიკაში ძალიან ბევრი სამუშაო ჩატარდეს, ხო? ხალხთან მუშაობა არის მნიშვნელოვანი თემა. ხალხთან მუშაობა, ამიტომ დასამახველებელია ყურადღება. უნდა ჩართოთ თქვენი ახალი პარტნიორების სისტემაში, მიამაგროთ სისტემას. ისინი უნდა ცხოვრობდნენ და თქვენს, რა თქმა უნდა, ამ სისტემის ინტერესებით. რომ კომპანიას უნდა განვითარება, წესვლა, შემოსავლები ნამდვილად აქვს ამ კომპანიას, არაფერი არ არის, ვთქვათ, ისე ყველაფერი კონტროლირებადია და ამ კუთხით არის ძალიან კარგად კომპანიაში საქმე, განსხვავებით სხვა კომპანიებისაგან, და მთავარია მიიღოთ აქედან შედეგები, ხო? ესე იგი, კარიერის მოწყობასთან დაკავშირებით ყოველთვის გეთნება წარმოება, თუკი თქვენ გადაწყვეტილება მიღებული გაქვთ, რომ ფულადი პრობლემები მოაგვაროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარგით. ესე იგი, მუშაობის პროცესში, რა თქმა უნდა, იქნება ურთიერთ დამოკიდებულებაც, იქნება სატელეფონო ზარებთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც პირდაპირ პრაქტიკაში უნდა ვისწავლოთ, ხო? როგორ უნდა ვილაპარაკოთ ნელა და გარკვევით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. აქ რაც არის ჩამოწერილი, ყველა თემები უნდა გავიაროთ ჩვენ. რისთვის უნდა იყოს ადამიანი მზად, რომ ეტყვიან არას და ასევე რომ ეტყვიან კის. ამ არაზე და კიზე ძალიან სერიოზულად არის სამუშაო, იმიტომ რომ ახალი პარტნიორს თუ ეუბნება ერთი არას, მეორე, მესამე, ისინი სერიოზულად ითრუგუნებიან და შემდეგ მუშაობა აღარ უნდა თხოვე, ხო? რა თქმა უნდა, ელექტრონული პოსტის გამოყენება შეიძლება, თუმცა არ არის სავალდებულო დღევანდელ ტექნოლოგიების ეპოქაში, რომ ელექტრონულ პოსტაზე, მაგრამ ეს ძალიან კარგია იმიჯია თქვენი ბიზნესისათვის, ხო? ძალიან კარგად გამოიყენება. რაც შეეხება იმ პრაქტიკას, რომელიც შეიძლება ტელეფონზე ზარებით და ამით ჩატარდეს. რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვისაც ეს არ გამოსდის პრაქტიკაში, უნდა იმეცადინონ, უნდა არის ამის საშუალება, რომ ეს პრაქტიკა გაიაროთ. რამდენჯერმე მაინც გაიმოროთ, ჩაწეროთ საკუთარი ხმა, მოусმინოთ მას და მე ძალიან თავისუფლად შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, ხო? ასევე არსებობს კითხვები, რომელსაც ჩვენ მოსვავთ გასაუბრების დროს ადამიანს და ზუსტად ვიცით რა პასუხი უნდა მოგვივიდეს ჩვენ, რომელსაც გაუკეთებთ თანხმობას. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ხო, აი ეს კონკრეტული საუბარი, რომელიც შეიძლება პარტნიორთან ქონდეს, ნამდვილად არის დასაფიქრებელი, იმიტომ რომ თითოეული პარტნიორი ითხოვს ინდივიდუალურ მიდგომას, ინდივიდუალურ, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას თავისი სპონსორისაგან, ხო? ჩვენ ბევრი გვაქვს აქ საკითხები, შემდეგ შეხვედრაზე აუცილებლად გავავლით დანარჩენებს. არის ესეთი ზონდირებული კითხვები, რომლითაც მაგალითად პირდაპირ შეგიძლიათ უთხრათ კლიენტს და მიხვდეს ის, რა უნდა გააკეთოს, თუმცა ასეთ კითხვები შეეთათ ხშირად არ ვაკეთებთ და ხშირად არის აქედან შედეგი, თუმცა მაინც საჭიროა, რომ აი ესეთი კითხვები დაისვას. ადამიანი ხანდახან კითხვის დასმით ხდება თავის მოქმედების, ასე ვთქვათ, მიზანს, ხო? რას ნიშნავს კიდევ კითხვები, რომელიც დახურავს საუბარს, ძალაუნებურად დახურავს, ხო? ასეთი მეთოდიც არსებობს და მოკლედ აი ასეთი კითხვებით გაძლევენ თქვენ უფლებას, რომ დაადასტუროთ, რომ თქვენ ხართ უკვე ჩვენი კლიენტი და გაიგეთ ჩვენი საუბარი. ეს არის ფაქტობრივად ამომწურავი თემა, რასაც მე მინდოდა მელაპარაკა. ძალიან მარტივი, ყველაზე მეტად რაც მიხარია, ეს არის, რომ მარტივად აუხსნათ, მარტივად გავაკეთებინოთ, შემოვიყვანოთ,
ვასწავლოთ და ასე შემდეგ, ხო? აი დღეს მე მინდა რომ დღევანდელი დღე ამით ამოვწუროთ, იმიტომ რომ დღეს დილასაც იყო ტრენინგი და ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაესწრო და მაყოფილები ხართ ამითი და დღეს მე თქვენ ასე ვთქვათ ასეთი სახით დაგემშვიდობოთ, რას ნიშნავს უკვე დამთავრებული მოლაპარაკება, გადაწყვეტილი საკითხები და ასე შემდეგ, ხო? როგორ იმართება კომერციული საუბრები, როგორ უნდა დავხუროთ ზოგადად ჩვენი საუბარი კლიენტთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარგით, მეგობრებო, მე დღეს თქვენ დაგემშვიდობები. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. შემდეგ ოთხშაბათ შევხვდებით. ნახვამდის.